კარგი საღამო იყო, მინდა მადლობა გადავუხადო საქართველოს საელჩოს უკრაინაში, ჩვენს ელჩს ბატონ გელაბუმბაძეს. მადლობა მინდა ასევე უთხრა ვიცე-პრემიერს და ქალაქის მერს მობრძანებისთვის. დააფასეს ჩვენი ქვეყანა, მობილოცეს ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობის 100 წლისთავი და მინდა გითხრათ, რომ ზოგადად უკრაინასთან ურთიერთობები არის ძალიან მნიშვნელოვანი, უკრაინელ და ქართველი ხალხის ძმობა და მეგობრობა ეს არის მრავალი წლის განმავლობაში გუშინაგუშინ დარდაცებულა, თუმცა პოტენციალი არის ძალიან დიდი, რომ ეს ურთიერთობები კიდევ უფრო გავაღრმავოთ. მე მქონდა კრიჩკოსთან საუბარი და თბილისი და სამხრეთ კიევი კიდევ უფრო დამეგობრდებიან, კიდევ უფრო დაუახლოვდებიან ერთმანეთს და ბევრ საინტერესო და მნიშვნელოვან პროექტს განახორციელებ ერთობლივად. Во-первых, наши города побратимы. Побратимы уже с 1999 года. И уверен, что сейчас у нас есть, как Ахалаза, возможность открыть новую страницу наших отношений, писать ее для того, чтобы отношения между нашими городами, между нашими странами становились еще более теплыми, дружественными. И уверен, что у нас есть огромный потенциал дальнейшего продвижения, делать все для того, чтобы и грузины, и украинцы чувствовали себя намного лучше.